მზადება პრემიერისთვის ქართული თეატრის სცენაზე ოსკარ ვაილდის დორიან გრეის პორტრეტი პირველად იქნება წარმოდგენილი. რომანი, რომელიც კრიტიკოსებმა ადამიანის გონების თამაშად მონათლეს რეჟისორმა ნინო ჩაკვეტაძემ მუსიკისა და დრამის თეატრის სცენაზე გადმოიტანა. ახალგაზრდა რეჟისორისა და დასის თამამი ინტერპრეტაციის დეტალები ნახეთ თათია ბუხრაშვილის რეპორტაჟში. კუტაებს რამე ესმით. Dorian Gray, Oscar Wilde-ის ცნობილი რომანის თეატრალური ვერსია მუსიკისა და დრამის თეატრში. ახალგაზრდა რეჟისორმა ნინო ჩაკვეტაძემ სპექტაკლზე მუშაობა დაასრულა. აი ძუნების თავი დანასაცილებლად ერთადერთი გზა არსებობს. დამორჩილება. შევცვალეთ რაღაცა დეტალები, ტექსტ შევცვალეთ, ფორმა, რამდენიმე ადგილას მოგვიწია ჩამატება ტექსტის, იმისთვის რომ გამხდარიყო სპექტაკლი უფრო ყურებადი და უფრო ნათლად ხაზი გაგვესვა რაღაცა დეტალებისთვის. დამახინჯდები. დამახინჯდები. შეიცვლები. შევიცვლები. აი ეს პორტრეტი კი. რა პორტრეტი? აი ეს პორტრეტი კი არასოდეს არ დაბერდო. არასოდეს არ დაბერდო. მხატვრული გამონაგონისა და სინამდვილის სინთეზი და მინიმალისტურად გაფორმებული თეატრალური სივრცე. მუსიკალურ ქორეოგრაფიული ელემენტებით გათამაშებული სცენები მაყურებელს საკუთარი სილამაზის ტრფიალის, დორიან გრეის ამბავს უამბობს. ჩვენთვის როგორც სახიობთვის საინტერესო იყო ამ როლზე მუშაობა, იმიტომ რომ ჯერთი პირველი ესეთი დიდი როლი არის. ეს ერთი ოსკარ ვაილდი არის და ურთულესი მასალა არის და თან თვითონ პერსონაჟი დორიან გრეიც ისეთი არის რაღაცა. რთულად შესასრულებელი და რთულია ითამაშო ეს შინაგანი მისი ცვლილებები. გავლენის მოხდენა ადამიანზე ნიშნავს შენი საკუთარი სული მთლიანად მას გადასცემს. სპექტაკლი რეჟისორის ერთგვარ ექსპერიმენტად იქცა. ჩარჩოებისა და სტერეოტიპებისგან სრულად თავისუფალი წარმოდგენა, დორიან გრეის პორტრეტი ემოციებზე, სიყვარულზე, ხელოვნებასა და ჰედონიზმის მორევში ჩაძირულ გმირზეა. აი ეს აბსოლუტური სიმართლეა. დორიან გრეი არის ტიპი, რომელსაც ანუ სქესი არა აქვს რა, უყვარს კაცსაც, ქალსაც, ანუ ყველაფერი მიიწევს მისკენ და მეც ერთ-ერთი გმირი ვარ, რომელიც ტიპზე არის უზომოდ შეყვარებული რა. ქალწული ვიღავ შენ ზამართვი ქალწულობა, უბიძო ვიღავ შენ ამ ცეცხლი ჩემს ძაღლებში. როგორც რეჟისორი ამბობს, რომანის პიესად გადაკეთებულ ვარიანტში ცვლილებები შეიტანა. რა ხდება მაშინ, როდესაც საკუთარი სილამაზე ბორტ მოქმედების ჭაობში გითრევს? ამას მაყურებელი მუსიკისა და დრამის თეატრის სცენაზე გამართული პრემიერიდან შეიტყობს. სულ მეყარი.